Ამარჯობა, მე გახლავართ თემურ მიქელაძე, სამედიცინო კორპორაცია ევექსის დიაგნოსტიკური ცენტრის პედიატრიის მიმართულების ხელმძღვანელი. ბავშვის ჯანმრთელობა მშობლის ბედნიერებას განაპირობებს. მშობლებისა და ექიმების მთავარი მიზანია ჩვენი პატარების სოციალური, სულიერი და ფიზიკური ჯანმრთელობის უზრუნველყოფა. ევექსის დიაგნოსტიკური ცენტრი ქავთარაძეზე პედიატრული მიმართულებით ნებისმიერი კლინიკური კვლევის შესაძლებლობას იძლევა. Მაგრამ მოდი დღეს ჩვენ ბავშვის სწორად განვითარების ასპექტებს შევეხოთ. Სწორად ვითარდება თუ არა პატარა, ეს კითხვა აწუხებს თითქმის ყველა დედას. Ეს ბუნებრივი რეაქცია და ექიმმა პედიატრმა უნდა უზრუნველყოს მშობლების ინფორმირება ბავშვის ფსიქომოტორულ განვითარების შესახებ და ნებისმიერ დასმულ შეკითხვას უნდა გასცეს სრულყოფილი და ამომწურავი პასუხი. Ჩვენს დიაგნოსტიკურ ცენტრში სრულყოფილად ფასდება ბავშვის ფიზიკური განვითარება. Ვადგენთ სწორკვებით რაციონს, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ადრეული ასაკის ბავშვებში, რათა სწორად განვითარდეს ბავშვის ნერვული სისტემა, მხედველობა და ინტელექტუალური ფუნქციები. დიაგნოსტიკურ ცენტრში ქავთარაძეზე ვატარებთ ბავშვებისათვის დროულ გეგმიურ და რაც მთავარია უსაფრთხო ვაქცინაციას, რომელიც მუდმივად განახლებადია ეპიდემიური სიტუაციის გათვალისწინებით. გახსოვდეთ, რომ გეგმიური იმუნიზაცია არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინტერვენცია ჩვენი პატარების განსაკუთრებით საშიში ინფექციებისაგან დასაცავად. Ჩვენ ზრუნავთ თქვენი პატარების ჯანმრთელობაზე. ევექსის დიაგნოსტიკური ცენტრი ქავთარაძის 23 ნომერში.